ზვიად გობრონიძე ფუტკრისკები ციტრუსისა და თხილის ბაღებში აქვს განთავსებული, როგორც ამბობს, ბაღში წამლობა არაერთხელ ჩაატარა, თუმცა წესების დაცვის და წამლობის საღამოს პერიოდში განხორციელების შედეგად ფუტკარს არანაირი ზიანი არ მიყენებია. Да беорма ინტერნეტის ნახე რო ფუტკარსო ზიანი მიაყენავა აი წამლობებმა და იმან, მაგრამ წელს 4 წამლობა ჩაუტარე ციტრუსებს, აგერ კი ხედავთ რომ ფუტკართან არის აი ციტრუსები, იქეთაც ყავს ერთი 5 ოჯახი შუა ციტრუსებში, აგერ კიდე თხილები და მოვწამლე, მაგრამ წამლავდი უფრო საღამო სპირას, რომ უფრო შესული რო იყო ფუტკრები. არანაირი მაგწამლობით ფუტკარს ზიანი არ მიყენებია. ნახე კიდე ინტერნეტში ის რომ ჩახოცილები იყვნენ, ახლა შუა დღეზე თან სიცხეში ზაფხულში რომ ფუტკარს დაკეტავ, ჩაიხოცება, აბა რა იქნება. ხო და რა ვიცი, მე წამლობები წელს 8 წამლობა ჩავატარე თხილზე, ციტრუსზე და ძალიან ფუტკარს საერთოდ არანაირი ზიანი არ მიუყენებია ამ წამლობებს.